მფლობელ ივლის მთელი ქვეყნის მასშტაბით საგამოცდო პროცესი ერთიანი ეროვნული გამოცდებით დაიწყო. როგორც საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში აცხადებენ, საგამოცდო ცენტრებში დაცულია ჯანდაცვის სამინისტროს ყველა რეგულაცია. როგორ მიმდინარეობს საგამოცდო პროცესი თბილისსა და რეგიონებში, ამ თემაზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. დილიშაუს სტუმარია საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ხალბატონი ნუნუ მიცკევიჩი. გთხოვთ? Dilam shvidobis. Mogeselnebit. Didi maglobas studiashi mobrdzanebistvis. Didi maglobas rom moitsaret chventvis. Kho, ai am siepchelebashi, ase vtkvat. Pirl rikshe albat chevafasot. 4 dghe arats mimdinareobs es sagamotsdo protsesi, es siepchheleba mteli sakartvelos mashtabit rogor mimdinareobs. Pirl ivlisidan traditsiulad davitsqet chven gamotsdebi kveqnis mashtabit 25 tsentria gakhsnili tbilisi aseve dapharulia geografil dapharvis mikhedvis gakhsnilia tsentrebi regionebshi da 4 dghia kartul enas da literaturashi mimdinareobs gamotsda da es sagani dasruldeba khval orshabats da albat erti sagni shejamebis shinarsobrivi sashvaleba gvekneba rat shekheba formats da mimdinareobas საკურველია პანდემიიდან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ჩვენი პროტოკოლი ჯანდაცვის სისტემის რეგულაციები და რეკომენდაციები რომელიც უნდა აღინიშნოს რომ ორ მხრივად წარმატებით ასე ვთქვათ და შეთანხმებულად სრულდება როგორც აბიტურიენტების მხრიდან ასევე ორგანიზატორების მხრიდან და არ გვაქვს არც ერთი შემთხვევა გაუგებრობის ან რაღაცა ასე ვთქვათ თუნდაც მცირედი დაუმორჩილებლობის ისე რომ მონიტორინგის შესაძლებლობაც გაქვთ ხო ვთქვათ რეგიონის ცენტრებში როგორ მიმდინარეობს რაიმე ხომ არ ირღვევა და ასე შემდეგ ხელი ხაზი მუშაობს გვაქვს სრული მონიტორინგი ქვეყნის მასშტაბით და მუდმივად ვართ ასე ვთქვათ კავშირზე ყველა ცენტრთან მოგეხსენებათ რომ ქვეყნის ასე ვთქვათ რეგულაციებიდან გამომდინარე დახურულ სივრცეებში ყველგან შესასვლელში არის თერმოსკრინინგი, დეზობარიერი, პირბადის ტარება წელს არის სავალდებულო და ისინი ვერ მოიხსნიან წერის პროცესშიც, რადგანაც დახურულ სივრცეებში როგორც ქვეყნის მასშტაბით ასე იგივე წესი ვრცელდება ჩვენს საგამოცდო სივრცეებშიც და იცით რომ თუ კი იქნება რაღაცა ღელვა, იგივე სტრესული ღელვა ან თუ არის ხეულის ტემპერატურა თერმოსკრინინგის დროს დაფიქსირდა მომატებული, გადამოწმებაც ხდება, რამდენიმე წუთი მოლოდინის რეჟიმში არიან და კიდევ ხდება ვერცხლისწყლიანი თერმომეტრით გადამოწმება და თუ მაინც არის ტემპერატურა მაღალი, უკვე გვაქვს ცალკე სივრცე ჩვენ ესეთი ცხელების სივრცეს უძახით და იქ განთავსდებიან კიდევ უფრო მეტი დისტანციით, იქ უკვე სამხრივად არის ყუთითეული მერხი შემოსასრული ფარდი, დიახ და არის უფრო მეტი მაღალი ხარისხი უსაფრთხოების, იცით რომ ჩვენი მერხები წინა მხრიდან არის დამცავი ასე ვთქვათ ბარიერით, გამჭვირვალე ბარიერით და სივრცეები სადაც ასეთი პირები განთავსდებიან, რომლებსაც კიდე გავიმეორებთ აქვს ტემპერატურა მომატებული და არ აქვთ PCR-ის უარყოფითი ტესტიდან, იმის დასადასტურებლად რომ არ არიან COVID ინფიცირებულები, ასეთი ჭყალებში ვთქვათ საეჭო პირები არიან განთავსებული ცალკე კიდე უფრო კომფორტულ და უსაფრთხო სივრცეში. კონკრეტულად იმ აბიტურიენტებისთვის რომელთაც დაუდასტურდათ კორონავირუსი, ვიცით რომ მათთვისაც არ შეფერხდება ეს პროცესი და შეძლებენ რომ არ მოსწყნენ ამ გამოცდაგამოცდო პროცესს. როგორ რა ფორმით მოხდება მათთვის აი ამ პროცესის წარმართვა? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე ჩვენს შარშან ორი აბიტურიენტი ყავდა და ისინიც არ გამოთიშულან ასე ვთქვათ საგამოცდო პროცესისგან, მაგრამ ჩვენ ყოველდღიურად ვცდილობდით რომ კონტროლზე ყოლოდნენ და მათ კლინიკაში დაწერეს შარშან ტესტი და რაც შეეხება წლევანდელ წელს ჩვენ თელი წელი ჯანდაცვის სამინისტროსთან თანამშრომლობით მოვამზადეთ სქემა, რომელიც იქნებოდა თანამშრომლობაში, ასე ვთქვათ, გადამოწმებას გულისხმობ ჯანდაცვის რეგისტრაციის სიებისა და ჩვენთან განაცხადების შემოსვლის, რომელიც შემოდის საგამოცდო ცენტრებში. შესაბამისად, ამ ინფორმაციის გადამოწმების შემდგომ მათ აქვთ საშუალება, მიეცემათ საშუალება 14 მინიმუმ 14 დღის შემდეგ, ანუ მათ რომ მიეცეთ თუნდაც გამოსვლის საშუალება და საგამოცდო სივრცეში დასწრების უფლება მიენიჭოთ, უკვე შეძლებენ ჩააბარონ ეს გამოცდები. ისე რომ თითოეულ საგანში COVID ინფიცირებულებისთვის, მათ ვისაც საგამოცდო პერიოდში ან მანამდე დაუდასტურა და ვერ შეძლეს გამოცდის ჩაბარება, მათთვის იქნება დამატებითი სესიები ორგანიზებული. უკვე ყავს, ვიცით, რაოდენობა იმ სტუდენტებისა, რომლებიც გამოაკლდნენ საგამოცდო პროცესს სწორედ COVID-ის გამო. დიახ, დღეისათვის ასეთი უკვე ყავს ქართულ ენასთან ლიტერატურაში 50
10 abituriente, eseni gahlat, are martu am sam dreși șecrebile, are met maniam de diagnostire bulebit, rom lepsat, tașueba arcondat, irul gamut, da, zei serom, titeuli matcani, esaric neba, cu atum holodirt centri organize buligamut, da, geografiul da parvis mihedit, telcuernis maștabit, chatar de badamat ebicti gamut, da, im centre și sadatic sinir de registre bulu, că mohte ba mi se organize badă, titeuli matcani, ședzleps, chatar de chabaros, și cam ați dat registrații procese, gândul de bășașani cu ori abituriente, da, ar certi și da gada de bicișemt cu ori ve găhta tot jachuri contacte. Iar om celsk ide vupro met izrunuva, am te rog când bășașan deli gămut stile bada, esi cu sau câte so gămut stile barob, cu șef zeli, tru și da gada de biscare și sari cu aduli procese, om ab esi cu irveli tavșe care ab ande ministru, este tim raval rit schomani, da, esari cu ert cera dișe suam, sirce și citrom, sam da zogirchemt cu met gamut de asta ca bare pendat, al sa cu avșen, otmut de otmuci atasam de aplicanti, anu gamut sa stelip iri, ci trom za pulși gamut de psa bare pen, aram hol de abit urent ebi, aram et magistrant, obis mazie plebi, abare pen student ebi, ugă romleb sa surt grant, isca om jobe se bada, tot hmet i listam proces și ertu ben, mas sa vlebi, romlebit sa gnobrim competenția sta da sture pen. Sa otmuci atasim surul, dacă ide zemoda, otmuci atasim romo, oi bahau me adamian este. Da, sunt genul. Asta ce-ți scoșezi deci, ce ai recomandat-i, mat sahlina nu gulșemat. Da, este teritoriul gama, maximul vorbim, dacă sunt net, te-a avut Kide verti și gătva gămuntelebi, vinsa i-am chinezcan maubași studente ptaner tădarian, își niți năsarit este bian tu rogoria procedura am chemt colaj. Didi madluba, țuând răsă coroali aram xolu de abituriente epze de gămușat stil pire epze bzrunam, bzrunam tu organizator epze da estudat răsă coroali titoli matcani ci an mrtelo baris, niștul mai țuând tu este am astăntet gămuț să gămuț de procesis gămar tulo bășii mati chiar tulo barom, își ni argaetișon să gămuț de proces, își Rasa coroli arian, kada moțme bulebi arian, informire bulebi cevist esebze, da, is distanția, da, is asepcot comunicația aris, usapt horad, ca ne sacerebi șemt hova și nacels registratore bi suketiat, irba de stanir, da, tam țavi pari, kavlili au treningi, rogor unda iurtir, ton, kamo sat stel pireptan, rogor unda mohtes comunicația, isrom matuisat saval de bulua, organizatore bi suketiat, da, horul sirce și auțile blatat arun irba de date arun scorat irba scorat irba de cola acest cu atât mod comunista a tăiat da iserom trendwis niștelovania rogorz cam usat steli pire a sebe titeuli organizatori da administratori romel tuturor ba sa cam usat proces da așașan a igvenaira trend arcu conda mati acest cu atât impicire bicișem tchobi da imediarom cel sat sa seti trendi sivce bi argahte ba mizezi și da gada depis da kide vert cu trendi sau prispolos abit orientem de student Romiu Martot, raunda gaitvalis, cine a zis că am acolo un colo, dar risi ți-am o rebi suplebact, risi și tani suplebact, s-a gamut tot centru și da, se șem de chide vertical dava cu aia. Upirul ales covlis, am atunci de conte, te siti, s-a gamut de barat, hiți, ia, ne-am obiectiv, li s-a dat aris miniș nebuli, mi s-a marti, s-a gamut tot centru, este aris aseve dro, upirul ales gamut de bishoalin de litre de acurcea de mai ți albat adge, bat chide vertical și eva sunt rom, orat ceahedon, mi s-a marti, radga și la daris rom, რაღაც სკოლას სხვა სკოლაში მიდიან განსაკუთრებით თბილისის გარეუბნებში და შემდეგ უხდება სკოლებს შორის გადარბენა. Ასევე გვაქვს ორი სესია, ანუ მხოლოდ თარიღი არ ნიშნავს საათს, ანუ შარშანდელისგან განსხვავებით ჩვენ გვაქვს დილის 9 საათზე და შუა დღის 2 საათზე სესიები, ასე უნდა ჩახედონ ზუ
უსტროს და ძალიან ვთხოვთ რომ არ დაიგვიანონ. Მიუხედავად ყოველგვარი გაფრთხილებისა, კი არიან ძალიან პუნქტუალურები ჩვენი აბიტურიენტები, აქვს მცირე ერთეული შემთხვევები სამწუხაროდ წელსაც, როდესაც დაგვიანების გამო იძულებულები ვიყავით რომ საგამოცდო სივრცეში არ დაიშვნენ. Დიახ, უკვე როდესაც იხსნება ტესტი, რაც შეეხება უკვე რა უნდა მოიტანონ თან, რასაკვირველია პირადობასთან და საგამოცდო ბარათთან ერთად პანდემიიდან გამომდინარე, თუ კი მათ სურთ პირბადე, თუმცა პირბადე ჩვენ ვახვედრებთ მათ, მაგრამ ინდივიდუალურად თუ ჭირდებათ რომ საკუთარი მოიტანონ, მაგრამ სამედიცინო პირბადე უნდა იქონიონ თან, არის სურვილი შემთხვევაში და ძალიან მნიშვნელოვანია კალამი. კალამს ჩვენც ვახვედრებთ, თიციან კალმის მონაცემები, მაგრამ იგივე პანდემიიდან გამომდინარე სასურველია რომ მათ თვითონ ქონდეთ თავისი კალამი და ხშირ შემთხვევაში მიჩვეულებიც არიან საკუთარი კალმის წერას. კალამს თავისი პარამეტრები აქვს, რომელიც შეუძლიათ რომ მონახონ და გაეცნონ, თუმცა შევახსენებთ რომ ეს უნდა იყოს შავი, ეგრეთ წოდებული გელიანი კალამი, ტუშის კალამი, ბურთულიანი, აი ეს არის მოთხოვნა, რომლითაც შეძლებენ და ეს კალამი, საკუთარი კალამი შეუძლიათ რომ მათ თან იქონიონ. ეს არის წილის შემოტანა მათ შეუძლიათ. დიახ, და ყველა სივრცე არის კონდიცირებული, როგორც ჩარშანს, ესე იგი ტემპერატურის მომატებასთან ერთად კონდიცირება სრთავენ ზედამხედველები, ისე რომ არის კომფორტული გარემო, უსაფრთხო გარემო, სადაც ისინი შეძლებენ მათი ცოდნის მაქსიმალურად გამოვლენას. ყველანაირად ვცდილობთ რომ ადაპტირდეთ როგორც პანდემიის პირობებთან, ასევე შევუქმნათ მთავარი სივრცე იმისთვის რომ მათ გამოავლინონ თავისი ცოდნა მაქსიმალურად. დამატება უსურვოთ აბიტურიენტებს ყველას რომ გამოხატონ რეალურად თავი და ხო ეს კომფორტი. დიდი მადლობა შემოგერთებით უსურვებ წარმატებას. დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის და იმედ დავიტოვოთ რომ ეს საგამოცდო პროცესი მთლიანი დასრულდება ძალიან მშვიდად ყოველგვარი ექსცესების გარეშე. როგორც ჩარშანა.